ხო რა ეს კია პიკანტაზე ის იყო რომ ძალიან მაგარ დარბაში დავდიოდით იქ ძალიან ცნობილი ხალხი და ეს ფიტნეს მოდელები მაგარი გოგოები და რა და იქ პარკინგზე ბუგატი ვეირონები და ესენი აყენია და ჩვენ მე და ირაკლან პიკანტოთი ჩვენი პიკანტოთი ძალიან მარტო რული შე აი ესე ვატარებ ხო ჩემი ძმაკაცი მიეკავს და ხა აბა რაშები ხა იქ ქალებიო გოგოებიო რაღაც დარბაზში ხო ნახა ვიდეოები რომ მაგარი გოგო მე უთხარი კი მეთქი ყველა ძალიან მოწონვართ მეთქი სანამ პარკინგზე გავალთ მე აღარ მოწონვართ გვერდით რომ მაგარი ფერარი დგას სამბორჯინი და გოგასრეთქვი პიკანტოში ჩაჯექი. ესე იგი, ძალიან დიდი მადლობა